Justiției sa ministroșii germanel colegeb suma spinzles, mharebma oricum mis penitenciul sistema și ar se bucura mozoe obzeim pșeles. Cartul în Hridan a gândit nerome sistema utrebistui sertati prioritatul ea. Delegații zarmă madgele bi numer mehute calta, dar numer metoxmete penitenciul dați se bule bebs estumrnen. Mata atuali ares teritoria ze ar se bule sam keruală sila mazi saloni, urisat hobi, histat, ca vi se atarmă obisadat, jar de bule bi ariende asakme bule. Moinahule sa se web, aia mna bisus ca în cutul nisirce, bi ahlod reabilitare. Були спортулі майдані та інфраструктура. Ჩვენ ვიმყოფებოდით როგორც ქალთა, ისე მამაკაცთა პენიტენციურ დაწესებულებებში. დავრწმუნდით, რომ ამ მიმართულებით საქართველოს მსჯავრდებულების რესოციალიზაცია, რეაბილიტაციის გზა აქვს არჩეული. Ძალიან საინტერესო და პოზიტიური შთაბეჭდილებები მივიღეთ. ვიზიტის ფარგლებში შევხვდით საქართველოს იუსტიციის მინისტრის მოადგილეებსაც. ვისაუბრეთ იმ რეფორმებზე, რომლებიც ჩატარდა პენიტენციური მიმართულებით. Ასევე შევხვდით სპეციალური პენიტენციური სამსახურის უფროს. Განვიხილეთ სისტემაში არსებული გამოწვევები. Germanii ჩრდილოეთ ვესტფალიის მხარე მომავალშიც მხარს დაუჭერს საქართველოს. Ჩვენ დავათვალიერეთ სასჯელახსრულების ორი დაწესებულება. Პოზიტიურად გაოცებულები ვართ იმით, თუ რამდენი შესაძლებლობა არსებობს ამ დაწესებულებებში, მაგალითად დასაქმების, და რამდენად დიდია ძალისხმევა კიდევ უფრო დაიხვეწოს სასჯელახსრულების სისტემა საქართველოში. Ჩვენ სტუმრებს გავაცანით პენიტენციურ სისტემაში განხორციელებული არაერთი რეფორმა, რომელიც შეეხება როგორც განათლება, სპორტს, დასაქმებას, პენიტენციურ სისტემაში პატიმრების უფლებრივ მდგომარეობას, ინფრასტრუქტურას, მათთვისაც ბევრი სიახლე იყო, რომელიც ნახეთ საქართველოში და მიაჩნიათ, რომ ბევრი რაღაც გადაღება შეუძლიათ საქართველოს, და რა თქმა უნდა, ჩვენთვის ძალიან ღირებული არის გერმანული გამოცდილების გაზიარება. Უმასპინძლეთ ჩვენ გერმანელ კოლეგებს, მოგეხსენებათ, რომ რესოციალიზაციის მარკეტში სტუმრობთ, ეს მათ მოინახულეს რუსთავის მეხუთე და მეთექვსმეტე დაწესებულება. Გაეცნენ უშუალოდ პროდუქციის დამზადების პროცესს, ხოლო მას შემდეგ უკვე ჩვენ ადგილზე ვაჩვენეთ დამზადებული ის ნაწარმი, რასაც რეალიზაციას უკეთებთ.